განვაგრძობთ გამოშვებას კომუნიკაციების ეროვნულ კომისიას. ახალი თავმჯდომარე ჰყავს ვახტანგ აბაშიძის 3 წლის ვადით არჩევას მხარი კომისიის 5-ვე წევრმა დაუჭირა. არჩევნებში მხოლოდ ერთი კანდიდატი მონაწილეობდა. ახალი თავმჯდომარე ამბობს, რომ მისთვის პრიორიტეტული ახალი ტექნოლოგიები, კომპანიების განვითარების ხელშეწყობა, მეოთხე თაობის მომსახურება, ციფრული მაუწყებლობა და სხვა საკითხები იქნება. ახლად არჩეულმა თავმჯდომარემ განაცხადა ისიც, რომ კომუნიკაციების კომისიაში სტრუქტურულ რეორგანიზაციას გეგმავს და არც კადრების ცვლილებას გამორიცხავს. ვახტანგ აბაშიძე პირველი თავმჯდომარეა, რომელიც კომისიამ თავად აირჩია. მანამდე პარლამენტის მიერ დამტკიცებული კომისიიდან ერთ-ერთ თავმჯდომარედ პრეზიდენტი ნიშნავდა. ვახტანგ აბაშიძე ერთხელ უკვე იყო კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე 2000-დან 2004 წლის ჩათვლით. კომისიაში და საკმაოდ ბევრი საქმე გვაქვს გასატარებელი, მათ შორის ალბათ იქნება გარკვეული რეორგანიზაცია, გარკვეული ახალი პროგრამა შემუშავდება, იქნება კანონმდებლობის დახვეწაზე მუშაობა, სტრუქტურული რეორგანიზაცია თავისთავად გულისხმობს სამსახურების ახალი უფლებამოსილებებით აღჭურვას, ახალი მიზნების დასახვას და ასე შემდეგ.